მოგესალმებით მეგობრებო, დადგა ეს ისტორიული დღე, როცა შედგება ტიტანები ჯახი, მე და შოთა დაუპირისპირდებით. ტიტანები. ლეგენდარულ ჯონკას და თაზოს, ასევე ჩვენ ყავს ლეგენდარული მეკარე იტალიიდან, ხო, სპეციალურ მოწვევით. მოკლედ მეგობრებო, როგორც იქნა ჩვენი შეხვედრა შედგა, დღეს გვექნება საფეხბურთო ჩელენჯები, სამი ჩელენჯი გვექნება. ეს იქნება პირველი პენალტების ჩელენჯი, 5-5 პენალტს დავარტყავთ, ორივე გუნდი, ვინც უფრო მეტს გაიტანს ერთიანობაში, ერთი ქულა იქნება. შემდეგ გადავალთ მეორე ჩელენჯზე, ეს იქნება ბურთის ესე დაგორება, გასწორება, დარტყმა, ესეც 5-5 დარტყმა და მესამე ჩელენჯი იქნება უკვე ძალიან რთული, ესე დადგება ადამიანი, შემდეგ ბურთს გადაუგდებენ და ერთიანი. ანუ სამი ჩელენჯის რაოდენობა ვინც მოიგებს, ის იქნება გამარჯვებული. ბატონო თაზო, ბატონო ჯოკა, რაიმე ხომ არ გაქვთ საფრთხე? მე მაქვს ერთი რაღაცა დასამატებელი და მოგესალმებით სულ ყველას. ეს არარაუები და არა ადამიანები გადმოვიდნენ შეტევაზე და ამ შეტევას მე დავახშობ. და მე და თაზო. მე ერთადერთი რაც მაქვს სათქმელი, პროსტა უნდა გაირკვეს აქ ვინაა ნამდვილი გოუთი. და ნამდვილი ყველაფრის მეფე. მაშინ ასე ანუ წესები გასაგებია, ყველაფერს გეტყვით თანდათანობით, ეხლა კი ჩვენ აქ მარტო არ ვართ, ხალხის გვესწრება და ჯონკა დაგანახებთ რამდენი ხალხი ყავს აქ. ხალხო ტაში! მაშ ასე მეგობრებო, ვიწყებთ, პირველი ჩელენჯი არის პენალტების ჩელენჯი. ეხლა ვარკვევთ ვინ დაიწყეს, პირველი გუნდი ვინ იქნება და მე და თაზო ჯეირან ერთამდე. რათხარ? ჯეირანი. ო, ჩვენ ვიწყებთ მეგობრებო. ხო, მაგრამ არა უშავს და როგორც ლეგენდებს შეეფერებათ, მე დავარტყამ პირველ პენალტს და მე გავხსნი. დავიწყეთ. ხუთი პენალტს მე დავარტყამ, ხუთ პენალტს დაარტყამს შოთა, მერე ხუთი ჯონკა, ხუთი თაზო, ვისაც მეტი გატანილი პენალტი ექნება ამ ერთიანობაში, იმას ექნება ერთი ქულა. დავიწყეთ. პირველი. არა უშავს მეგობრებო, ეს არის ტაქტიკა. ეს არის ტაქტიკა მეგობრებო, ეხლა. კარგი, არა უშავს, ეს არის ტაქტიკა მეგობრებო, ეს სპეციალურ ტაქტიკა იყო. 1-0. წავიდა. არჩი შენია. არჩი შენია. 2-1. 3-2 მეგობრებო. ბოლო პენალტს ურტყამ მარცხენა ფეხით და ეს ეძღვება ლიონელ მესის. მეგობრებო, ვერ დავიწყეთ კარგად, მაგრამ არ უნებდებით. დაგველოდეთ შემდეგში. ვერ დავიწყეთ კარგად, 5-2 შევაგდე, მაგრამ არა უშავს. ეხლა უკვე ჯონკა დაარტყავს, ნახოთ რა იქნება. დავაი ჯონკა დააღნიშნე. მე რა უხრავ დავარტყა? ჯონკა დააღნიშნე. გოლ! ჯონკა! ჯონკა აღნიშნე იმ კამერაში. აცი უნდა აგერ რა. აცი, დავაი, დავაი, 1-1, დავაი, აცი შენს კელია. იმედი გვაქვს. თავ. განაშნა ჯონკა! ჯონკა აღნიშნე, იქ ეგენი უკეთე. აა! დავაი, არა უშო. დავაი ჯონკა 2-2 გაქვს. ჯონკა 2-ან ბრავო, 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 ბრავო. არა უშო, არა უშო. არა უშო, დავაი ჯონკა არა უშო, დავაი. 4-2. არა, 3-2. ესეც აიგო, ესეც დაიგო. ჯონკა შეაგდე. სალღო! ჯონკა, ჯონკა, ჯონკა. ეგი აჩვენე ორივეს, ეგერე კამერაში. რა ვახარ ღრუტა? აუ! დავაი. მეოთხე. მეოთხეც. აია ჯონკა. მოგეს მეგობრებო, ჯონკამ გაიტანა 3, მე 2 მაგათ, ეხლა ჩემი გუნდელი შოთა გადავა შეტევაზე. შოთა, შენი იმედი გვაქვს. ბრავო, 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 ბრავო. კარგი 1 და 1. დავაი მიდი. დავაი მიდი. ფული ხვალ. აუ. აი. არა უშავს. ფსიქოლოგიურად არ უნდა მოვტყდეთ, თავარი უნდა. დავა 2 და 1. იტყუება, არა, უნდა შეა. სამე გვინდა, 3 და 2. 3 და 2, ლეგენდა ხარ. დავაი. ამას ვერ ეიღებ. დავაი, ბრავო. 4 და 3 და 5 და 4, 6 გოლი გვინდა, დავაი. მე აიღე. არა უშავს. თაზო! არა! ლეგენდა ხარ, დავაი. აი, ახლა შევავი. აიქცე რამდენი გაქვს ნასვამი. მე. ეგ ის 3 და 2. 1 თუ შევაგდე მოვიგეთ, ხო? ჯონკა! მეგობრებო, პირველი ჩელენჯი დავმარცხით, არა უშავს, ორი ჩელენჯი გვაქვს წინ. შემდეგი ჩელენჯია ბურთის გასწორება და დარტყმა. შოთა ვიწყებთ? აუცილებლად. წავიდა. მოკლედ მეგობრებო, ვიწყებთ მეორე ჩელენჯს. პირველში წავაგეთ, გაგვანადგურეს, წიხლით დაგვადგეს, მაგრამ არა უშავს, არ ვრემდებით. ეხა არის ბურთის დაგორება და დარტყმა. ხუთი მცდელობა, იგივე ხუთი მცდელობა ბიჭას, ხუთი ჩვენ და ვნახოთ, იმედია გავათანაბრეთ. წავიდა. დავაი. გაისორე! ჯონკა, გაისორე! შეგიძლია გაისორო, ხაზამდე. გესმის ჯონკა? 1 და 0. აი, შენ საღო ჯონკა! საღო ჯონკა! დაი. შეისორე. გოლ! ბრავო ჯონკა! ნავარი ბავ. ჯონკა! ბრავო! შეისორე კარგად. კიდე, დავაი. აია, ჯონკა. მოკლედ მეგობრებო, ჯონკამ გაიტანა 5-დან 1 შესაძლებლობა გამოიყენა. ეხლა ჩემი ფალავანი შოთა. შოთა ხუთივეს გამაზა. ყველა შენ გიყურებ. დავაი. ახლა გამაუხე. უეჭველი რაღაც. შენ ნახე, გაისორე. ნახე სად არის. ნახე. არა, გოლი. 1 და არა, ერთი გვინდა, ორი გაქვს, ერთი გვინდა, დავაი. წინ გაიგე. აბა. მიიღე. შოთა მასიამოვნე, შოთა! გამაგიჟე! არა უშე, ერთი, არა უშე. აბა შოთა, ბოლო და საგიჟეთი, დავაი. აბა! გაისორე და! ვაიმე, გაიღო. საღო, დავაი. მოკლედ მეგობრებო, 1-1 ანგარიში დარჩა დასარტყმელი ბატონ თაზოს და ბატონ თემურ ლეგენდარს. ნახოთ 1-1 ანგარიში. წავიდეთ. მე ვიწყებ. აუ არა რა იშუა. მეორე. და ეხა მესამესაც შევაგდ. აუ არა. მაშ ასე მეგობრებო, თაზომ გაიტანა 2 გოლი, რაც იმას ნიშნავს, ჯამში აქვთ 3. ჩვენ გვაქვს ერთი, ანუ 3 გოლი მჭირდება რომ მოვიგოთ, 2 მინიმუმ, რომ ერთი ქულა დაგვემატოს, დავაი. გადაასვა. აცილა! კალმა, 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 კალმა. 3-3, 2-დან 2, დავაი. ერთი და ვიგებთ. დავაი, მზად ვარ. სამიდან 3, ეს 1-1-ია, მაგრამ 2 მაქვს კიდე, მომე. მეგობრებო, 4-3 გახდა, მოვიგეთ, მაგრამ ორს ისე დავარტყავ რა, ვიკაიფებ რა. პროსტა დავარტყავ და მესის სტილში შევაგდებ. მეგობრებო, როგორც ვიცით, ეხლა მსოფლიოს მასშტაბით გვადევნებს 180 მილიონი ადამიანი თვალს, ნერვები გათიშულია 1-1 ანგარიში და ბოლო მესამე გადამწყვეტი ჩელენჯი. ჩელენჯი იქნება ასეთი, მე და თაზო დამეხმარება როგორ უნდა იყოს ჩელენჯი, ბატონო თაზო ვანახოთ. 2 3. აი ესეთი ამბავი იქნება, მეგობრებო. ესეთი ამბავი იქნება, ხუთი მცდელობა ესეც. რადგან ბოლო ჩელენჯი არავის არ უნდა დაწყება, ცოტა იმატა ნერვიულობამ, ვინ დაიწყებს ჯეირას ვითამაშებთ. ანუ ვინც მოიგებს ის არ იწყებს, ხო ესე იგი, ხო? ვინც მოიგებს ის არ იწყებს, ხო? დავა. წავიდა. ჯეირანი. ვიწყებთ, შოშოთა უნდა დაიწყო შენ. დავა. 1 2 3. 1 და არა უშვა, არა უშვა, არა უშვა. 2 3 და არა უშვა, არა უშვა. 1 2 3 1 და წავ, წავ. 1 2 3 გამაზა დაარტყი, უკვე დაარტყი. გოლ! აბარა! არავის არ ჯეროდა ჩვენ. 3 1 და არა უშვა, არა უშვა. მეგობრებო, ერთი გვაქვს, არა უშავს, ეხლა ურტყამს. ჯონკა, არა დაართული. დავაი, დავაი. 2 3. აი, კაია, დამიგდე. გლახა დამიგდე რა. გლახად რა, მეტაირად ვერ აიგე. ჯონკა, უნდა ავარ რო დაეცემა, შენ უნდა დაავარ. არა, შორს ამიგდე, შორს. მერე შენ მიიწიე, ბიჭო, წი, შენ წაიწიე. ფეხები არ გააქვს? 1 2 3. აცადი. აბა, დაარტყი. და არა, ჯონკა 2 საათი, 2. 1 რო დავარდება, დავარდება და 1 2 3. აუ, გლახას მიგდე. აია, კაი, არ გინდა, ჯონკა, დაიკიდე. გლახას მიგდე. გოლი აბა უნდა გავიტანო, აი. ნუ წინ ხედ 1 2 3. აბა! მენია მეკარე, შევ შვიდაც. შენ დედა. ბოლო, დავაი. კაი, არ გინდა დამშვიდი, დაიკიდე. 1 2 3. ეხუთე. შენზე. ვაიმე. აი, არა უშავს, არა უშავს. არჩილ! ჯონგამ ვერ შეაგდო, იმიტომ რთული ჩელენჯია. რთული ჩელენჯია ძალიან, ასე რომ ძალიან რთულია, ეხლა მიწევს მე ერთი გოლი აქვს ჩემს გუნდელს გატანილი, ეხლა კი ჩემი ჯერია. წავიდა, წავიდა. ჰელო. ლეგენდა დაბრუნდა, ეს ყველამ დაიმახსოვროს. დავა 1-1, ერთი მჭირდება. 3. აცილა! 2 3. გამაზა! ვერ ხედავ ბურთს ვაფშე. 2 3. აცილა! ერთი გამაზა, არჩილ აიღე! всё, ორი უნდა შევა. მეგობრებო, ძალიან რთული ჩელენჯია. ორი ქულა გვაქვს, ორი გოლი გვაქვს. ეხლა უთხრას ბატონი თაზო თუ ორი უნდა შევაგდო რომ განიჩიო. რო განიჩიო, თუ სამი გაიტანა, წავედით ფარცხანაღანებში. შავავნახოთ. 1 2 შევარდით. თემო მესამე. წინ წინ ისო. 3 და შენ. და გოლ ჯონკა! ჯონკა ერთი ჯონკა ნავსი. ჯონკა შენ სახეზე. ბოლო დარტყმა აქვს თაზოს, თუ გაიტანა თანაბრდება თუ არა და ვიგებთ. აბა 1 2 4 შენ დასა. მეგობრებო, საინტერესო ბრძოლა გამოვიდა. ყველას დიდი მადლობა. რამდენი ადამიანია მეგობრებო? ეს არის ჩვენი გამარჯვება. ყველასი ნახეთ რამდენი ადამიანია მეგობრებო. მეგობრებო, მოკლედ, ეს კი მოვიგეთ, გენაცვალეს გვინდა მოიგო, მაგრამ ვაღიარებთ, რომ ძალიან კარგი გამოვიდა. კომენტარებში დაწერეთ, ან ეხა ხალხმა ემოციებით გვანახოს, მომავალში რემატჩი იყოს თუ არა?